მოგესალმებით. ამ ვიდეოში განვიხილავთ როგორ შევცვალოთ Linux Mint-ში შესვლისას პასვორდის, თქვა, შეყვანის აუცილებლობა ან ჩავხდეთ, ან გამოვხდეთ. საქმე ისაა, რომ ერთ-ერთი მაყურებლისგან შემოვიდა თხოვნა, შემდეგი პრობლემა გაუჩნდა, რომ მან Mint-ის ინსტალაციისას შეცდომით მონიშნა სისტემაში ავტომატური შესვლა, ანუ როდესაც პასვორდს არ ათხოვს, და მას უნდა რომ პასვორდი მოითხოვოს სისტემამ შესვლის წინ. კეთილი, ამისათვის მე დავაყენე წამით აჰა კეთილი, გავუშვათ ჩვენი Linux Mint-ი. აქ დაყენებული. მე ახლა დავაყენე Linux Mint-ი ზუსტად ისევე, რომ სისტემაში შევა პასვორდის გარეშე. სისტემაში შეხლა ჩაიტვირთება. კეთილი, აი სისტემა ჩაიტვირთა. არ მოგთხოვა, არ გამოჩნდა login screen-ი და არ მოგთხოვა პასვორდი. პირდაპირ ხედავთ, რომ მოხდა შესვლა. სხვა სისტემებში, მაგრამ Ubuntu-ში და იგივე ვთქვათ, რომელი ხო Ubuntu იქნება, Xubuntu იქნება, თუ Lubuntu იქნება, არსებობს აი ესეთი გრაფიკული გზა შეცვლისა. აქ შევიყვანოთ, ჩვენ ახლა ავირჩიეთ users and groups, უბრალოდ კარგად დაგანახოთ, სად ავირჩიეთ users and groups, დავაჭირეთ, მოგთხოვს რა თქმა უნდა password შევიყვანთ, შევალთ და პრინციპში აი Ubuntu-ში და იმაში Ubuntu, Xubuntu-ში და ასე აქედან შეიძლება შეიცვალოს ეს password-ის შეყვანა არ შეყვანის საკითხი. მაგრამ აქ მე ვერ აღმოვაჩინე ასეთი რამე. აქ რო დავკლიკავთ ორჯერ, უბრალოდ გვაძლევს საშუალება შევცვალოთ პასვორდი და არ არის თქვა ღილაკი, რომ შეიცვალოს თქვა შესვლა, პასვორდის მოთხოვნა არ მოთხოვნის თქვა ეს ფუნქცია ჩაერთოს. ამიტომ ჩვენ ამას გავაკეთებთ ახლა ტექსტური რეჟიმიდან. გავხსნათ ტერმინალი და შევიდეთ შემდეგ ფოლდერში. cd etc light dm და აქ ჩვენ გვაქვს აი ეს ფაილი light dm conf. გავხსნათ ნანოთი, ნანო ან იმ ტექსტური რედაქტორით, რომელიც თქვენ მოგეხერხებათ,
LightDM conf გავხსენით და ხედავთ რომ აიქ წარმოდგენია ესე autologging guest files ანუ guest-ი არ არისო, თქვა ფელსი არისო, autologginio. Autologgin user David, autologgin user timeout, on ეს იმას ნიშნავს, რომ დავითი user-ი, ანუ ჩემი user-ი, ყოველგვარი ეს მოცდის გარეშე შევა ავტომატურად სისტემაში. ჩამოვიყვანოთ ქვედა ისრით autologgin user david tan ეს და დიეზის ნიშანი ეს დი ეგრეთ წოდებული galia დაუსვათ და ასევე autologgin user timeout tan დაუსვათ galia ამ შემთხვევაში ეს დაკომენტარდა სისტემა მას ვერ წაიკითხავს როგორც კოდის ნაწილს დავიმახსოვროთ control o კლავიშების კომბინაციით enter-ს დავარტყათ რო დაიმახსოვროთ და Ctrl+X-ით გამოვიდეთ. ა, გასაგებია. შეცდომა ის იყო, რომ მე შევედი უბრალოდ nano-თი, ეს ადმინისტრაციის უფლებამოსილება. ეხლა Ctrl+N-ს დავაჭერ, რომ არავითარი დამახსოვ Shift+N-ს მოდიშით. Shift+N-ს დავაჭერე, რომ გამოვსულიყავი. იქ არაფერი არ შეიცვალა. იგივე ბრძანება უნდა გავხსნათ ადმინისტრატორის უფლებამოსილებით აუცილებლად. Sudo იმიტომ რომ ეს არის სისტემური ფაილი და მისი შეცვლა ჩვეულებრივ არ შეიძლება, შეუძლებელია. არ შევყვანოთ პასვორდი. და გავაკეთოთ იგივე autologgin user-თან წინ დავსვათ ეს galia დიეზის ნიშანი და autologgin timeout-ზე user timeout-ზე ასევე ეს ნიშანი. Ctrl+O-ს დავაჭიროთ, შემდეგ Enter-ს, ანუ დავიმახსოვრეთ ცვლილება და Ctrl+X-ით გამოვდივართ გარეთ. ეხლა მოდით გადავწვირთოთ სისტემა. გადავწვირთოთ სისტემა და ვნახოთ მოგთხოვს თუ არა პასვორდს. და აგერ მოგთხოვა შესვლისას პასვორდი. შევიყვანოთ ჩვენც დაიცა რა აუ უკაცრავად კურსორი ჩავსვით. და შევალთ სისტემაში. დეთხავს უნდა ჩემთან სისტემაში შესვლას. ვირტუალ ბოქსი მაქვს გამოსაცვლელი. და აი სისტემაში შევიდა. მაგალითად ყურადღებისათვის მოკლედ დღეს ჰქონდა თემა როგორ შევცვალოთ Linux Mint-ში შესვლისას პასვორდის მოთხოვნა არ მოთხოვნის აი ეს თქვათ ფუნქცია. ჩვენ ეს ტექსტური რეჟიმიდან გავაკეთეთ გრაფიკული რეჟიმი სიმართლე გითხრათ არ ვიცი რამდენადაც ვიცი უფრო სწორედ დასაყენებელია დამატებითი პროგრამა ამისთვის ტექსტური რეჟიმიდან ჩვენ ვირად მუშაობს აი ეს მოცემული მეთოდი მადლობთ ყურადღებისათვის თუ ვიდეო მოგეწონათ და ლაიქეთ გამოიწერეთ ჩემი არქი მე კი გემშვიდობებით მომავალ ვიდეო შეხვედრამდე